პირდაპირ გეტყვი, რომ მე დისკომფორტი მექნება, როცა პირდაპირ გეუბნები, ვინმე უყურებ. არც იმიტომ კი არ გეუბნები, რა გაქრობა რა რა. მექნება და მეც ყველა ადამიანი მეცნობიერად, მე მეცნობიერად აზრობ, ხო და ერთია რაც ჩვენ ვილაპარაკეთ, მაგრამ მეცნობიერად ყოველთვის რაღაც მოხდება, ხო? მე მინდა რომ აი ეს იყო ჩვენს მიერ ერთმანეთის გახსოვს არა ერთ ზმის წინაშე ჩვენ საუბარი ადამიანები. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, როდესაც მე ჩემს მიმართ ხედავ დამოკიდებულ ხალხს. შენ რო იყო ჩემს ადგილზე, ხო? როგორ რეაქციას გავაკეთებ? კიდევ ერთხელ ვამბობ, არ ვეძახი და არ მეგონები რომ დავაი შეუტიე. თავარი მე მგონია, რომ მაინც არის განწყობა, რომელი განწყობასაც შენ უნდა გრძნობდე, რომ ხვალე იქნება უკეთესი ზეგით, უკეთესი თამაზე იქნება უკეთესი. და მე აი ბატონო, რო დაუძახო ყოველ დღე ჩემს იგივე ტელევიზიას და რო უთხრა, ვიცი რა, აი ამის რატო ვაკეთებ. შეიძლება დამოდანაშაულოს იგივე ტელევიზია იმაში, რომ ახშობ თავისუფალ სიტყვას. მე სხვა გეგმები მაქვს და სხვანაირად შეიძლება აღზრდო. თავარი არის, რომ მე ვიგრძნობ სულ ცოტა, რომ მე არ მეგრძნობ. მე რასაც ვგრძნობ დღეს, ხო? ნებისმიერი ჩემი გაფათურება, ნებისმიერ მხარეს რა, ხვდება მილიარდ წინააღმდეგობას. მილიარდს, მილიონს კი არა და ერთს კი არა, მილიარდ წინააღმდეგობას ხვდება ყოველდღე. ყოველთვის მე საწყალე ჟვანიას ის იყო, თუ არა სულ არ ვაპირებდი მე ამ ის ყულების ბიზნესის გაკეთებას. ხვალე რო გამოვიდე და უბრალოდ რო ვთქვა, ხალხო, ამიხსენეთ რა, რას აკეთებთ? 150 მილიონი ჩაუდეთ იმისათვის, რომ ამუშავდეს ერთ-ერთი სტრატეგიული ობიექტი და ხელს მიშლით ამაში, რომ ეს ობიექტი ამუშავდეს. ამიხსენეთ რა ლოგიკა სად არის? მე ხო არ ვლაპარაკობ ახლა იქ რაღაცეებზე არა, არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ორი წელი აქობულეთის პარკი ვერ გამიფორმეს. არა, კაცო, როგორ ემადრე ცირკში, რომელიც მე დოტაციაზე მაქვს, საგადასახადო ემუქრება შესვით. ხო არაფერს არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ მე-9 ტერმინალი, რომელიც 3,200,000 გამოვაცხადე, რომ მინდა რომ სტრატეგიული თვისებები აქ მივიღო და მზად ვარ რომ გადავიხადო თანხები დაჟე არაადეკვატური, ხო? იმიტომ რომ 1,500,000 იყო გამოცხადებული, სპეციალურად სხვას მიეცით. და რატო არ შეიძლება მოილაპარაკე რომ თქვა რუსთავის ჟურნალისტი არ უნდა გადაიბერეს და პირიქით ეროში არ გადაიბერეს ინგა რეპორტი რაც შეუძლებელია. ექნება ეგ არც არ არის პრობლემა, მაგრამ ბაზარი ეხლა ხო ხარ ივანიშვილთან ერთად. ივანიშვილთან არა, ეროსისთან არ მქონდა. როგორ ლაპარაკობ? ეროსის მთავარი პრეტენზია თავიდან იყო ყოველთვის ესა რომ რა. თქვი თუ ძმა ხარ რა, მაშინ მითხრა რომ მე გადავიბირე. მაშინ მე იბირებდით ვიღაცებს. ახლა ბაზარია და კონკურენცია. მე ვთქვი რომ სახა შედევდა, იმიდან ვერ მოვიყვანდი ხალხს. თუ ვიღაცები წამოვიდნენ ჩემთან რომ უფრო მეტი ხელფასია, მაგას მე რა უნდა ვაკეთო? ახლა თქვა ეს მუჯვი განსაკუთრებით ეგ შეიძლება გამოასწოროს კაცის ხურება მაგ რაღაცა იმ პედოფილება და რა არც იმაში რომ და მე არ გაჩნდეს იმის პრეტენზია რომ ახლა დავაი მომაგდეთ და დავაი ახლა ბოლომდე მივყავთ. ეხლა ეს რო არ გაჩნდეს მარტო იმით რომ ვილაპარაკებთ ჩვენ ეს არ მოხდება. ჩვენ რაც ჩვენ კი გეგმა გქონდეს როგორ მოხდება ინტეგრაცია ისე რომ არავის არ უღირდეს მე ამის გაკეთება. აქ არის მთავარი ეს რა. ამიტომ ჩვენ რაღაც მოდუსი უნდა მოვსინჯოთ რომ ეხლა მე და ჟვანიას ქონდა პრობლემები ერთმანეთში, რომ ახლა ესეთი არა როგორც სხვა არის ის ზოგჯერ ქონდა ზოგჯერ არა. ეხლა როცა გაიასწრებოდნენ პირველი მეორე და ესე და იგაგებ თანამდებობა განაწილებული, არ აბსოლუტურად ერთმანეთს ვერ ჩამხილული. ეს რო ჩაფლავდეს მე ვარ დაღუპული უბრალოდ, იმიტომ რომ ვერავის ვერ აუხსნი და პირიქით არა ხა ესე არის ეს ცოტა სხვა ურთიერთობები თუ მარტო მეგობრები ვართ და რაღაც, მაგრამ ტყეებს შორისაც კი შეიძლება ესეთი ურთიერთობები წარმოიქმნას. თუ არის რაღაცა ვზაიმნი ინტერესი და ურთიერთობის ის რა ხო და აი ესე არის აქ ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ახლა უბრალოდ რო ვთქვათ რომ მოდი არიომა და მერე ზე რაღაც სიუჟეტი გავიდეს ეგ იქნება ყველაფერს აფეთქება და იქნება რაც ვადრე ხალხამყოფი ხაზები როცა იკვლევ მე იქ აღარ არის და ამით ხარ არა სამწუხაროდ ჩვენ შორის გამოსვლას შეიძლება გადავახოთ ნახევარს. იმიტომ ფაქტიურად აღმოჩნდა, რომ მე თქვენ. სამწუხაროდ ამ წუთას არის ეგეთი ისა რა, ნუ ცოცხალი ცეცხლი არის გახსნილი, კონკრეტული მიზანია და კონკრეტული ანუ სანამ მე არავითარი პრობლემა არავისთან არ მქონია არასდროს, მე ყველაფერში აბსოლუტურად თუ კი რამე შეიძლება და სულ ყველაფერში დამჩაგრეს და გადამაყენე. კი ბატონო, არავითარი პრობლემა არ მაქვს მე. მესეჯი გასაგებია აბსოლუტურად და მე რა ადამიანი ვარ, როგორ ვარ გახსნილი ან საზოგადოების, ან თქვენთვის და რას ვაკეთებ, ამას აბსოლუტურად გამოვიტან და დავალა. ხო და არა, მე რაზე ვამბობ, ანუ იცი, მე კი არც იმას შვები, არც მტირი ვარ, არც არაფერს არ ვამბობ, მაგის და მიყვა ამ ბოლომდე მანიპულირებას გავაკეთებ. არა, მაგრამ მე რა შეიძლება დაწყებულია? როგორ არა რაღაცა ჩემს მიერ დაწყებულია, მე პირველი 2-3 მილიონი დავხარჯე. ხო და იქიდან მეთქი რა, რომ უნდა მქონდეს რაღაცა. როდესაც ვანო ახლა შენ არ ვიცი ქართულად საქმის კურსში, მაგრამ არის მიშას სიტყვა თვითონ. როდესაც ეს ყველაფერი ხდებოდა, აგერ ვიყავ ჩემთან სადილო. რომ ბადრიო რეალურად უნდა მოეცოდეს ვინ არის დემოკრატიის მამაო, სოროსისგან სოროს აღარ არის იმას ისაუბრებ მაშინ. შენ დაუცილო მაშინ თუ ვიყავი დემოკრატიის მამა დღეს რა მომივიდა. ხო და მე უბრალოდ რა მიყვირს იცი? მე მიყვირს რატო ჩემს აი ესე გუწვრთელ შემოთავაზებას იმას არ იყენებს. რო დაშალეთ იმის ინსტიტუტი, მერის ინსტიტუტი, იმის გამო რომ ადრე არ წავიდეს, რა ჯანდაბათ მინდა მე. რა ჯანდაბა მინდა. ის რომ ვიღაცა გამოკვლევები გააკეთა, ეს ხო თქვენი შეკვეთილია, ჩემი შეკვეთილია ხო არ არის რა. ჩემი ბრალი ხო არ არის, ვიღაცას მოუვიდა ასე რომ ადრისთვის 20% დაესვა, რომ ამ ყველაზე მაღალი პროცენტი აქვს მერეთ გახდომის. დავიდა. ამის მერე დაიშალა იმის ინსტიტუტი რა. აქვე მერების ინსტიტუტი საერთოდ. არ ჩემთვის გაჩვენებული და ხა მოდის ეს რამ იმა ბეჯუაშვილმა ხო შეგვიკიტინა რა. ხო არაფერს ვამბობ იმ სიგარეტის იმაზე რა. რომ ამდენი ფული მაქვს გადახდილი, ასე მოვილაპარაკეთ, აგერ ვიჯიქით სუფრაზე გიგი, ეზერაშვილი სულ ყველა. რომ მითხრა ბეჯუაშვილმა რომ აი ამასო მე არა მე ვერ გავუფითავ ამ ვალებსო. მე თავისი ვალებით წამოვიდა. როდესაც მივეცი ეს ყველაფერი, ვალი ხო ქონდა ორგანიზაციას, არა? ვიღაცების რომ ორგანიზაცია ჩვეულებრივი და მუშაობს, არა? თავისი ვალებით წამოვიდა. ესე იგი, ჩემივე ორგანიზაცია, რომელიც მე მოგეცით, არა? ჩემივე ვალები, იმ ორგანიზაციის ვალებიც მე წამოვიდა. და მითხრეს, რომ აი ამ საკითხებს გადავწყვეტავთ, იმიტომ რომ ვიეთი, ეს არის ის სტრუქტურა, რომელიც ამას აძლევდა საშუალებას, რომ გაეყიდა სიგარეტები და ამაში იღებდა ფულს რა, ძირითადად. ის პირველი დღეს არავის არ უხდეს. ამის მერე დაწყებული იყო ეს 1.5 მილიონი, მაშინ ჩვენ 1.5 მილიონზე გქონდა საუბარი, ხო და ისინი რო იჯდნენ, მითხეს რომ აი ახლა ხო რაღაც 2 მილიონი ერთნაირით ანხებია, ხო და რა ვქნათ. არის რაც და რა გავკითხოთ. ამის მერე წავიდე, მე ყველაფერი გავაფორე. გიგის უთხრა ამას და თუ გადამაგდეთ, მითხარით რომ გადამაგდეთ და არ არის პრობლემა. შეიძლება 2 მილიონი იყოს. ხო და ამის მერე გახდა 30 მილიონი და რის ხარჯს? ხო მე როგორ დავაკლებინეთ ამაზე რომ მაშინ 13 ჩამოვიდეთ. გინდა 13 ჩამოაყარა, გინდა 11 წელს. ეგ ჩემი არ არის და მე კიდე ერთხელ ვამბობ, ეს იყო შეთანხმების საგანი. რო იყო 1.5 მილიონზე საუბარი, ეზერაშვილმა მითხრა აგერ იჯდა ვანო, იჯდა უგულავო, ხო ვერ იტყვიან რო არა. მე ამას მოხსნი არავითარი პრობლემა არ არის, რომ თქვენი ვალები კი ბატონო, ეგრევე დაუძახე და უთხარი ეხლავე გაუქონდა დამოკიდეს სამოდელო. მე არა მოვყავსებდა, საიდან ამბობდი ეს 30 30 50. არა, არ ვიცი, მე ვცდები რომ უნდა იყოს შეტეხილი სხვა საკითხი. არა, რაცო, აბსოლუტურად. ნახევარ წუთში გეტყვი რა დამარტების საკითხი. ეს რაც იყო დავიწყებული ეს ფული რა, ბილეტის და სიგარეტი ამ ყველაფერზე. შეგვიძლია დავიწყო ტელევიზიაში და გაიკვირდა ეს ყველაფერი რა ერთმანეთში. მერე ზუსტად იგივე აქტზე, რაც დაწერილი ჰქონდა საფინანსო პოლიციას და საგადასახადოს რა. მიღება ჩაბარების აქტი იყო წლის ბოლოს გაკეთებული რა. შევიდა საფინანსო პოლიცია და დაავიწყა 32 მილიონი. ამ მილიონი. აბა, აბა, იგივე რომ ის სხვა რამეა და არა, იგივე გადაიზარდა. 11 ზუსტად იგივე. 13 მილიონს დაიწყა ავიდა 28. ვარიანტი არა. ზუსტად იგივე. ზუსტად იგივე. ზუსტად იგივე. ბუნებას, ზუსტად რაზეც იყო საუბარი. ზუსტად იმას. სხვა რო იყოს კი ბატონო მე არ მქონდა. არა, რაც ზუსტად იგივეს რა, მე არასდროს არ ვეკოვები ამ დეტალებს სპეციალურად დაუმძახე და მე ვუთხარი გამარკვიეთ ამაში, გამარკვიეთ ყველაფერი. ნოღაიდელი სადმაც ნოღაიდელი მე უნდა ვარ ბოდრიო, მე რა ვთქვი. მე ჩემს არავის არ ვთქვი. ჩემთვის არავის არ ვთქვი რომ გადაწყვეტოს. მე რაზე გადავწყვეტ? მე რა თავი მახას ვთქვი. ხო. ეს ყველაფერი, ანუ ეს ხო ის არ არის რა. და მე როდესაც ვთქვათ ვიღაცა მეტყვის, რომ იგი ანუ რომ ერთი საკითხი მაინც მითხარით ხო? რაში და დაბლად დაგიხვით თავს და გეუბნებით უღმეს. ერთი საკითხი.